საქართველოს რეგიონის მასშტაბით იმ გამორჩეულ ქვეყნებს შორის მოხდა, სადაც პირველად იმართება ბარისტების საერთაშორისო სერტიფიცირება და ამას ჩვენს ქვეყანაში Coffee Stars ბრენდი ახორციელებს. 16 ქართველ ბარისტას შესაძლებლობა აქვს ტრენინგის შემდეგ ყავის საერთაშორისო ასოციაციის SCA-ის ოფიციალური სერტიფიკატი მიიღოს, რომელიც ვალიდური იქნება მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ყავის აკადემიას ივენთის ორგანიზებაში იტალიელი პარტნიორები ეხმარებიან, რის შედეგადაც შესაძლებელი გახდება ყავის ასოციაციის ლიცენზირებული ტრენერის დარიო ჩერლანტინის ჩამოყვანა საქართველოში. სწორედ ის ახდენს ქართველი ბარისტების ტრენინგს და შემდეგ უკვე სერტიფიცირებას ყავის აკადემია გეგმავს მსგავსი კვალიფიკაციის ასამაღლებელ ღონისძიებებს რეგულარული ხასიათი მისცეს, რადგან ეს ყველაფერი ჯამში ავითარებს სტუმარ მასპინძლობის სექტორს. მიხეილ ფარულავა შემოგვიერთდა Coffee Stars დამფუძნებელი და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დილომშვიდობისა, დილომშვიდობის. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. პირველ რიგში მოგვიყვებით აი ამ ორდღიან სასერტიფიკატო კურსებზე, რის შესაძლებლობა ეძლევათ ქართველ ბარისტებს და რამდენად არის მოთხოვნა მათი მხრიდან და მსურვილი რომ გახდნენ მსოფლიო მასშტაბით, ესე რომ ვთქვათ, ბარისტების სერტიფიკატის მქონე. Დიახ, მოგახსენებთ, ეს ივენთი ჯერ კიდე 2 წლის წინ იყო დაგეგმილი, უბრალოდ პანდემიამ და COVID-19-მა ხელი შეგვიშალა, შესაბამისად იძულებული გავხდით, რომ გადმოგვეტანა. სურვილი და მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ ყველას უნდა თავისი პროფესიული, ესე რომ ვთქვათ, გამოცდილების და სკილების რაღაც დოზით დოკუმენტირება და გამტკიცება ამ ყველაფრის. მე მოკლედ გეტყვით, SCA არის მსოფლიოს Specialty Coffee Association, ესე იშიფრება. ეს არის საერთაშორისო ყავის ასოციაცია, რომელიც 30-მდე ქვეყანაში ოპერირებს, ყავს სხვადასხვა წევრი და ყველა ივენთი, რომელიც ყავასთან არის დაკავშირებული ან ამ ინდუსტრიის რამე წინსვლასთან, ხდება SCA-ს, ესე რომ ვთქვათ, პატრონაჟის ქვეშ. შესაბამისად ეს ორგანიზაცია, ასოციაცია აერთიანებს სხვადასხვა ქვეყანას და ეგეთი პრინციპი არსებობს from farm to cup. ანუ ამ ჯაჭვში, ანუ იგივე პლანტაციებიდან დასრულებული ფინჯანამდე, რა პროცესსაც გადის ყავა, ყველა ამ ჯაჭვის ერთეული, ესე რომ ვთქვათ, მოცულია Specialty Coffee Association-ის პატრონაჟით. აქ მარტო სასწავლო კურსები არ არის, აქ არის ბევრი შეჯიბრებების ორგანიზება, სხვადასხვა სახის გამოფენების, სემინარების და ეს საკმაოდ მასშტაბური თემაა, რომელსაც ჩვენ წელს უკვე საფუძველი ჩაუყარეთ საქართველოში. ამის პარალელურად ყავის აკადემია ძირითადად, ესე რომ ვთქვათ, პროვაიდერი ამ ივენთის, ჩვენ გვეხმარებიან ჩვენი უცხოელი, კონკრეტულად იტალიელი პარტნიორები, რომელიც ყავის აპარატურის მიმართულებით არიან, ესე რომ ვთქვათ, გლობალური ბრენდები და გვინდა რომ ამ ქვეყანაშიც შეიქმნას რაღაც ისეთი კულტურა, რომელიც იქნება სისტემიზირებული, ექნება თავის რაღაც გამოხატულება სხვადასხვა ორგანიზებული ივენთების აქტივ, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა ტიპის რაღაც ღონისძიება შეიძლება ჩატარდეს, მაგრამ ის გამოცდილება, რომელიც უკვე დაგროვილია და იმ სახით, თან ასოციაციას აქვს თავის კონკრეტული სტანდარტი, რომლითაც ეს სასწავლო პროცესი მიმდინარეობს. ჩვენი 16 ბარისტაც, რომელიც ჩართული იქნება უშუალოდ ამ ესე რომ ვთქვათ, ღონისძიებაში და სწავლებაში, რომელიც გუშინდა უკვე დღეს მიმდინარეობს. ზუსტად ამ საერთაშორისო სტანდარტს გაიზიარებენ, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაში ჩვენი ტრენერის პატივცემული დარიოც აღნიშნავს, რომ ძალიან კვალიფიცირებული და ესე რომ ვთქვათ, მაღალი დონის პროფესიონალები არიან, უბრალოდ ამ ცოდნას უნდა სისტემიზირება და კონკრეტული მიმართულებით, სწორი აქცენტების გაკეთებით ესე რომ ვთქვათ, განვითარება. ეს პროფესია ზოგადად იცით ალბათ, რომ მოყვა კოფიშოპების ბიზნესების აქტიურ განვითარებას და შედარებით ახალგაზრდა პროფესია, იგივე ბარმენებს თუ ავიღებთ ან სხვა, ესე რომ ვთქვათ, მომსახურების სფეროს წარმომადგენლებს, ბარისტა გულისხმობს ძირითადად ყავის ან ბარში, ესე რომ ვთქვათ, მომუშავე ადამიანს, რომელიც ამზადებს ძირითადად სასმელებს, უბრალოდ არაალკოჰოლურს, ანუ ძირითადი აქცენტი მაინც კოფეინზე და ყავის მაგვარ სასმელებზეა გაკეთებული. შესაბამისად, აქაც გამომდინარე იქედან, რომ ინდუსტრია COVID-ის შემდეგ განსაკუთრებით ძალიან დინამიურად ვითარდება. აუცილებელი არის ამ კვალიფიკაციის თუნდაც საერთაშორისო ბრენდები არ ვიცი ეხაც თუნდაც მიმდინარე რამდენიმე პროექტია მსხვილი საერთაშორისო ქსელური სასტუმრო იხსნება მაგალითად იქაც აუცილებელი გახდა უკვე რაღაც დოზით ადამიანების ესე რომ ვთქვათ კვალიფიკაციის სწორად გარკვევა იმიტომ რომ ხშირია პრობლემები მაგ კუთხით ეხა დასამალი არაფერი არ არის რომ ანუ მიდის დაქირავება ერთი კვალიფიკაციის აღმოჩნდება რომ სინამდვილეში სხვა აქვს ადამიანს ჩვენი ეს სერტიფიკატო პროგრამა ზუსტად მაგას ემსახურება ანუ წარმოდგენა რო გქონდეს რომ ყავის აკადემია აკეთებს ადგილობრივ სერტიფიკატებს რომელიც ქართულ ბაზარზეც ვალიდურია და ჩვენ გაცემულ სერტიფიკატში ვაძლევთ ესე რომ ვთქვა დამსაქმებელს გარანტიას თუ კი მას წარმოადგენს კონკრეტული ბარისტა რომ ის არის მაღალი კვალიფიკაციის მქონე მაგრამ როცა საერთაშორისო სტანდარტია უკვე მაინც უნდა ბლობის თემებია რაღაც არის ამიტომ საერთაშორისო ბრენდები როცა ხედავენ რომ აი საერთაშორისო ყავის ასოციაციის რაღაც სერტიფიცირებული ადამიანია იქ უკვე ეჭვს აღარ იწევს მისი კვალიფიკაცია და ესე რომ ვთქვათ HR-ული რისკებიც თუ ზოგადად მენეჯმენტური და ოპერაციული რისკები არის მაქსიმალურად გადაძლევილი. ანუ ბიზნესისთვის რისკები უფრო შემცირებულია. ეს ჩვენ მაგუთხით უყურებთ და ეს მოთხოვნილება ზუსტად კოფისტამ დაგვანახა, რომ აუცილებელია რაღაც რანჟირება ხდებოდეს ამ პროცესში. მიხეილ, საინტერესო არის რამდენად არის თვითონ ბაზარზე მოთხოვნა თუნდაც მსგავსი კვალიფიკაციის მქონე ბარისტების. Რამდენად გაიზარდა როგორც ბიზნესი კოფიშოპების ხო როგორც თქვენ ახსენეთ აი დინამიკაში რიცხვებში თუ შეგვიძლია ჩავშალოთ რას უყურებს ბაზარი აი ამ ბიზნესის მიმართულებით მოგახსენებთ ზრდა ზოგადად ყავის მიმართულებით ძალიან დინამიური იყო პანდემიამდეც და პანდემიის შემდეგ ეს ტრენდი გაგრძელდა ჩვენ ყავის აკადემიის სახით პროექტებს ვაკეთებთ ან ნებისმიერ მსურველს ნოლიდანაც უკეთებთ საერთოდ სრული ესე რომ ვთქვათ key solutions ვაძლევთ, რომ თავიდან ბოლომდე აღჭურვით და სწავლებით და გამართვით დასრულებული. ამიტომ კარგად ვხედავთ რა მოთხოვნაა ზოგადად ამ ტიპის პროექტებზე. მინდა გითხრათ, რომ ყავაშიც არსებობს რაღაც სტადიები ყავის ბიზნესის განვითარების და ტიპიური კოფიშოპები, რაც კოფისტა ან ქსელური სხვა მარკეტები, ეს უკვე მეორე ტალღად ითვლება და აქტიურად დაიწყო მესამე ტალღის, იმიტომ რომ ევროპაში მესამე ტალღამ უკვე მოიცვა ყველაფერი და საქართველოში ეს გულისხმობს უფრო ხარისხიან მაღალი კლასის, ეგრეთ წოდებულ პრემიუმ კატეგორიის მარცვალს, მიკრო მომხალავ მცირედ დაწესებულებებს, რომელიც ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ბარისტებით თავაზობენ ამ განსხვავებულ სასმელს, რომელიც კი არ არის დაუშვათ საშუალო და დაბალი ფასის კატეგორია, მაღალფასიან კატეგორიაში, მაგრამ გამომდინარე ტურისტული ნაკადებიდან, გამომდინარე ადგილობრივის რაღაც კულტურის ზრდიდან ამ ასეთი ტიპის მესამე ტალღის ეგრეთ წოდებს specialty ყავაზე ესე ქვია პირდაპირ specialty coffee მოთხოვნა იზრდება შესაბამისად პროექტების რაოდენობაც აი სტანდარტულ კოფიშოპებთან შედარებით ბევრად უფრო მაღალია. ანუ რეალურად საქართველოში ბევრი საერთაშორისო ბრენდი არის, ხო? ვისაც ალბათ დღეს ჭირდებათ ის ქართველი ბარისტები, რომლებიც მათ საქმიანობაში შეეხიდებიან. რამდენად სხვაობა არის აი სტანდარტულ კოფიშოპებსა და თუნდაც საერთაშორისო ბრენდების მოთხოვნებს შორის? რა სიტყვენ ისინი? რა სჭირდებათ ქართველი ბარისტებისგან? საბოლოო ჯამში მთავარი პრობლემა, ზოგადად პრობლემა ყველგან ერთი და იგივეა, მთელ მსოფლიოში სადაც არ უნდა ნახოთ, რომ ხდება მიგრაცია ერთი ადგილიდან მეორეზე, ან საერთოდ ქვეყნიდან მიდიან, ანუ ძირითადი ესე რომ ვთქვათ კატეგორია არის სტუდენტები, კონკრეტული ასაკის მქონე, ვინც ამ პროფესიაშია. Რაღაც პროცენტი არსებობს დაახლოებით 15-20%-მდე, რომელიც რჩება ინდუსტრიაში და ცდილობს რომ განვითარდეს, ხო? ზუსტად საერთაშორისო ბრენდებისთვის მთავარ პრობლემას წარმოადგენს ეს საშუალო რგოლი, იგივე შევ ბარისტები, რომელსაც მცირედად ადმინისტრაციული ფუნქციაც აქვს შეთავსებული და ზოგადად ბარის მუშაობას, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზებას უწევს. მენეჯერია უბრალოდ ბარის მიმართულებით და ამასთან ერთად ჩართულია უშუალოდ სამუშაო პროცესში, კარგად ესმის საოპერაციო მხარე, კარგად ესმის სერვისის მხარე და შეუძლია, ესე რომ ვთქვათ, დამოუკიდებლად ოპერირება ან რაღაც მიკროჯგუფის 2-3 ადამიანის მიმართ. ეს რგოლი არის ყველაზე სენსიტიური, ყველაზე რთული სწორედ ეს პროგრამა გათვლილია მსგავსი ტიპის ადამიანებისთვის, ვინც უკვე ან shift manager-ია, ან უბრალოდ baris manager-ია, ანუ სტანდარტულზე მაღალი, ერთი საფეხურით მაღალი, უფროსი baris და chef baris და სხვადასხვა ტერმინს იყენებს ამ ადამიანებისთვის, ვინც რეალურად მართავს ამ ობიექტს და ესე რომ ვთქვათ ბარში კვების ობიექტის გულია რეალურად საიდანაც ბევრი პროცესი სათავეს იღებს. Შესაბამისად ეს სერტიფიცირება ზუსტად ესეთი ადამიანების კასტის ან რაღაც თავისებური კულტურის ჩამოყალიბებას დაეფუძნება. მე მინდა გითხრათ რომ გარდა მაინც ყავის აკადემია უფრო კომერციულ პროექტებზე ამიმართული შესაბამისად რაღაც როგორც გითხარით ნოლიდან ხსნის რაღაც ობიექტებს, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ უკვე დავაფუძნეთ ყავის ასოციაცია, რომელიც არის ესე რომ ვთქვათ არამომგებიანი იურიდიული პირი, რომელიც უნდა იყოს პლატფორმა ზუსტად ამ ინდუსტრიაში და ყავის ინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანებისთვის თუ კომპანიებისთვის რომ სადაც მოხდება ამ პრობლემატიკის ესე რომ ვთქვა დაგროვება, განხილვა, რაღაც ინიციატივების წამოჭრა, შემდგომში ყველა ივენთი რაც ჩატარდება იგივე საერთაშორისო დონეზე, იმიტომ რომ კონკრეტულად ეს ივენთი ეგრე რო ავიღოთ ბიუჯეტის მხრივ, ანუ რაღაც კონკრეტულ ინვესტიციას მოითხოვს, იმიტომ რომ ჩამოყალიბებული ყავს საერთაშორისო ტრენერი, რომელიც ჩვენს გარდა, რა ვიცი, ევროპულ უამრავ ქვეყანაში დადის და უმსხვილეს ჯგუფებს, მათ შორის Starbucks, მათ შორის Mac-კაფეს ატრენინგებს, შესაბამისად ამ ადამიანების ესე მობილიზება და ამ ყველაფრის ორგანიზება კონკრეტულ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ჩვენ თუ ხვალ გვინდა რომ კიდევ უფრო დიდი მასშტაბის გავხადოთ ეს ყველაფერი და მეტი ჩართულობა იყოს, თან ჩვენ გეგმებში გვაქვს რომ არა მხოლოდ საქართველოში უკვე წინასწარი შეთანხმებები გვაქვს რომ რეგიონის მასშტაბით, იგივე აზერბაიჯანიდან სასომხეთიდან მოხდეს ანუ საქართველოს უნდა იყოს ჰაბი, მაგ პირობა მიღებული გვაქვს საგანმანათლებლო ნაწილში, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მიხეილ გადაცემაში სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისთვის და კარგია რომ საქმიანი დილა ყავით დავიწყეთ და ყავაზე საუბრით, საკმაოდ კარგი შესაძლებლობა აქვს ქართულ ბარისტებს Coffee Stars მხრიდან. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. მიხეილ ფარულავა Coffee Stars დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.